მუშაობს. დეკანოზის ოჯახი პრეზიდენტის გადაწყვეტილების მოლოდინშია. Საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი კიევში ყოფილ დეპუტატებს კუბას სანიკიძეს და ვალერი გელბახიანს შეხვდა. Შეხვედრის ამსახველ ვიდეო მასალას მიხეილ სააკაშვილი სოციალურ ქსელში Facebook-ში საკუთარ გვერდზე ავრცელებს. Როგორც მიხეილ სააკაშვილი ამბობს, ყველა მათგანს ერთი რამ, საქართველოს სიყვარული აერთიანებთ. Როგორც კუბას სანიკიძე ვიდეოში განმარტავს, ისინი მოერივნენ საკუთარ მეს ეგოიზმს, რადგან გამოსავალი საქართველოში შექმნილი ვითარებიდან მისი თქმით მხოლოდ ერთიანობაა. ერთიანებს ერთი რამ, ჩვენ გვყავს ჩვენი ქვეყანა. მადლობელი ვარ კუბაზისაც, ვალერისაც, ჩვენი ბიჭებისაც, რომ ჩამოვიდნენ კიევში და ძალიან საინტერესო საუბრები ჰქონდა, ძალიან საინტერესო და ძალიან ჩემთვის ნიშანდობლივი. ყველაფერს ასაკთან ერთად, დროსთან ერთად, გამოცდილებასთან ერთად ძალიან ბევრ რაღაცას გადახედავს ადამიანი და ძალიან ბევრ რაღაცას ჩანს სხვანაირად დროის განმასახედიდან. ერთი რამ ზუსტად ვიცი, რომ ერთიანობას არ აქვს ალტერნატივა და გამარჯვებას ქართველი ხალხი საკეთილდღეოდ ვერაფერი ვეღარ დაუდგება წინ აბსოლუტურად. ჩვენ გადავდგით ნაბიჯი, ჩვენ გარკვეულწილად ჩვენ თავსაც გადავახდეთ და მოვერიეთ ჩვენს შინაგან მეს, ჩვენს ეგოიზმს. Და მიგვაჩნია ერთი რამ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთიანობა არის ჩვენი გამოსავალი, მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხის დარაზმვა არის გამოსავალი და ვფიქრობ, რომ ჩვენ მოახერხებთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ წესით უნდა ვიყოთ ღირსეული მემკვიდრენი ჩვენი წინაპრები. ჩვენ ყველა ვაცნობიერებთ იმას, რომ ჩვენ ერთს აქვს სერიოზული პრობლემები, სახელმწიფოს აქვს სერიოზული პრობლემები და სწორედ ჩვენი საფიქრალის და საზრუნავიც არის ეს, ამიტომ